მარიონეტული სასამართლო ამ სახელწოდების არცია დამართეს ქართული ოცნების ახალგაზრდებმა სათავლართო სასამართლოსთან. რითაც სასამართლოს გადაწყვეტილებები დააპროტესტეს არცის მონაწილეების თქმით, სასამართლო არ არის დამოუკიდებელი და მხოლოდ ერთი ადამიანის მიხელ სააკაშვილის ინტერესების დამტარებელია. არცია კამპანია ჩემი უფლებაა ვიცოდეს ფარგლებში გაიმართა და როგორც არცის მონაწილეები ამბობენ, მსგავსი არციები კვლავ გაგრძელდება. დღეს ვაპროტესტებთ მარიონეტული სასამართლოს არსებობას. კონსტანტინე კუბლაშვილის გამოსახულების სხვადასხვა საინფორმაციო აფიშები მოიტანეთ აქ, რომელიც ნათლად მიგვითითებს იმისკენ თეატრალიზებულად, როგორ იმართება არამარტო სასამართლო, არამედ სხვა სახელმწიფო უწყებები, მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის ერთდროულ გადაწყვეტილებების მიერ. ჩვენ ვგლეთ, რომ Global TV-ს მიმართ განხორციელებული ეს უკანონობა, რომელიც თითქმის ყველა სტრუქტურამ შეიტანა წვლილი ამის აღსრულებაში, არის უკანონო და ჩვენ ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ საქართველოში ბიზნესი იყოს თავისუფალი, მედია იყოს თავისუფალი და ხალხს შეეძლოს ალტერნატიული ინფორმაციის მოსმენა.